Martvali Grundi თავისი წინასაარჩევნო კამპანიის დროს პოტენციურ ამომრჩეველთან შეხვედრისას უპირატესობას კვლავ რესტორნებს ანიჭებს. Ბალანსი დაცულია პედაგოგები და კორპუსის თავმჯდომარეები დიღმის ტრასასა და დილდანში, ბანკირები კი ვაჭეში რესტორან სენატში. Რაზე ისაუბრეს დიდი უგულავამ დავით ბართაძემ და ნიტა დილაურმა ლიბერტი ბანკის თანამშრომლებთან. ისინი ირწმუნებიან, რომ რესტორანში მისვლამდე არ იცოდნენ, რატომ იყვნენ დაბარებული ან ვის უნდა შეხვედროდნენ. Пасухи мат арт шехвадрис დასრულების შემდეგ ქონდათ. ყველაზე საინტერესოდი იმ ადამიანის კომენტარია, რომელიც რესტორანში მეგობრებთან ერთად იყო და ამ გაუგებრობაში შემთხვევით მოხდა. თავარია რომ შედგეს კომუნიკაცია. Თავრობის წარმომადგენლებს მსგავსი კომუნიკაცია დედაქალაქის და რეგიონების რესტორნებში ხშირად აქვთ. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ფურშეტის თანხლებით როგორც თვითონაცხადებენ ქვეყანაში მიღწეულ წარმატებებზე ესაუბრებიან. ამჯერად შეხვედრის ადგილი ვაკეში მდებარე პრესტიჟული რესტორანი სენატია. ლიდერებთან სასაუბროთ ლიბერტი ბანკის თანამშრომლები შეგრიბეს. ლიბერტი ბანკი რატომ აერჩიეთ ამ შემთხვევაში? ყველას ხვდებით აბსოლუტურად. ყველას. ეს წინასაარჩევნო დაწესდა. გინდა და არ ქვით ამას წინასაარჩევნო, გინდა არ ამას მნიშვნელობა არ აქვს. როგორც აღმოჩნდა, ბანკის თანამშრომლებმა არც ისიციან ვის ხვდებიან და არც ის თუ რა თემაზე იქნება საუბარი. ზოგიერთებს კი იმედი აქვთ, რომ შეხვედრის ბოლოს მთავრობა ვახშმითაც გაუმასპინძლდება. შეხვედრა რა ზუსტად არის დეტალები? ვისთან არის შეხვედრა? ვერ გეტყვით, არ ვიცი. თემატიკა იცით? თემატიკა ზუსტად არის. არა, სუფრას არ შეკვირებიან, ძალიან დიდი მეტი მაქვს რა იქნება, მაგრამ არ შეკვირებიან. თანამშრომლებისგან განსხვავებით ლადო გურგენიძემ საუბრის თემა კარგად იცის. როგორც ბანკირი ამბობს, რეფორმების შემოქმედ უგულავას უნდა შეხვდნენ. ინფორმირებული და აქტიური შემოქმედი არის იმ რეფორმებისა, რაც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. თავრობას შეხვედრაზე რომ ახალი არაფერი უთქვამს, ამას სენატის ერთ-ერთი სტუმარიც აცხადებს. როგორც აღმოჩნდა, ნაციონალურ გაუგებრობაში შემთხვევით მოხდა. დეტალების გასაგებად კი ჟურნალისტებს ასეთი რჩევა მისცა. რუსავი ორს უყურეთ, კაი. უყურე და რასაც იქ ამბობს თავრობა, იგივე თქვენს ახალს და რა გინდა? მეგობრებთან ერთად ვიყავი და ეგონათ რომ იქ რა თქვენს ფორმა გაგეხადათ და შემოგიშვებდნენ. შეხვედრით კმაყოფილია პრემიერი გილაური, პარლამენტის თავმჯდომარე კი რესტორანს უკომენტაროდ ტოვებს. შეხვდით საუბარი მაყოფილი ხართ თუ არა? რა თქმა უნდა, ეს იყო გარკვეულწილად ანგარიში მოსახლეობისადმი იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში. ბურშეტი გაინტერესებს თუ შეხვედრა? გარეშეპირებს მთავრობისა და ბანკის თანამშრომლების მყუდროება რომ არ დაერღვიათ, ამაზე დაცვას ზრუნავდა და ინფოცხლის ოპერატორს გადაღებას უგზავნავდა. კამერა გაწიეთ.